גרנות ג'בטר, סייסה טיסה קטחי עם גרן מחילות. מקטה מרובה, הקטה מסערי בסיסטמה, דה סרטו טס סיסטמיס פרובלמי בי, סבצ'וטו גרנט לי בסיסטמה, שסבצ'וטו סקרטולושי. ახლა ჩემი თაობის ხალხს კარგად ახსოვს რა სიტუაცია იყო 80-იანებში, მანამდე ახლა მე ზუსტად არ ვიცი 70-იანებში როგორ იყო და ანუ როგორ იყო სისტემა აწყობილი. სოციალური ლიფტი არსებობდა, ანუ იყო საშუალება ძალიან ესეთი ღარიბი ფენებისთვისაც, ну როგორ ძალიან ღარიბი მაშინ არამინ იყო, მაგრამ ну თქვა ესეთი რაღაც რაიონი მიყურებულ სოფლებიდანაც კი ძალიან ადვილი იყო. შედარებით ადვილი იყო ეს სოციალური ლიფტით ზევით აწევა და თქვათ კარგი განათლების მიღება, მაგრამ სიტუაცია ესეთი იყო, რომ აი სამედიცინო სასწავლებლებში, იურიდიულზე, ასეთ ფაკულტეტებზე ძალიან ძნელი იყო საქართველოში განსაკუთრებით განათლების მიღება, უნივერსიტეტის დამთავრება ქთამის გარეშე, ეს ყველამ კარგად ვიცით. რაღაცა გარკვეული თანხები იყო დაწესებული, ხომ მე ზუსტად არ ვიცი ციფრები. მე რა ძალიან ახლა მაგალითად მე ჩვენი აფხაზეთის ჩვენი დასავლეთ აფხაზეთის მხრიდან მე ვიცი რომ აი სკოლიდან ჩემი სკოლიდან პირადად კერძოდ ძალიან ბევრი სტუდენტი მიდიოდა რუსეთში, იქ რა ვიცი ზოგი არხანგელსკში, ზოგი აი მაგალითად ჩემი აფხაზი მეზობელი იყო, რომელიც მე დეპუტატიც გამხდარა და ამასთან გარდაიცვალა, ჩემ ხელა იყო სამწუხაროდ. განათლება მიიღეს აი სათევზის მრეწველობის ინსტიტუტში და საბოლოო მიზანი იყო თქვათ იქ MVD-ს სტრუქტურაში მოწყობა, ის რა ქვია, მილიციის სტრუქტურებში და იქ რაღაც ოფიცრის თანამდებობის მიღება, ანუ საერთოდ თითქოს არ იყო კავშირში, მაგრამ რაღაც დიპლომი იყო საჭირო, რომ სამინისტროში მოწყობილიყავი იქ მილიციის განხრით. ხო, რაც შეეხება ახლა თქვათ აი საქართველოში როგორ იყო, მე ფიზიკის ფაკულტეტზე ვსწავლობდი და ყველაფერი ობიექტურად მედიოდა, ასევე იყო მექანიკა მათემატიკის ფაკულტეტზე, მაგრამ მე რაც გამეგია და რაც ვიცი, აი მაგალითად ეკონომიკის ფაკულტეტზე იყო ლექტორი, რომელიც ეს იყო 85-86, რომელიც თქვათ ჩათვლაში აი ფულს აგროვებდა პირდაპირ რაღაც თანხას, არ მახსოვს 30 მაინტი იყო თუ 50, და თუ ვინმე იყო რომ აი თქვათ თვითონ უნდა ჩაბარება ამ ჩათვლის და ამ გამოცდის, უკმაყოფილო იყო, იმიტომ რომ ეს ფულს არ აძლევდა და აბარებდა, ცოდნა ჰქონდა. ასეთი რაღაცა გამეგია და ახლა მე ზუსტი ფაქტებთან გამეგია ესეთი ადამიანისგან, რომ ჩემს გვერდში ცხოვრობდა იქ ბაგებში. ხო, მაგრამ ნუ ახლა მე პირადად ფიზიკის ფაკულტეტზე ეგეთ რამე გამორიცხულიყო, ძალიან კეთილმოსულნე ლექტორები ყავდა, მე მახსოვს ჩვენი ლექტორები ახნიაშვილი, ნაფეტვარიძე, ალექსანდრია და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი, რომლებსაც უხაროდათ, როცა ელი გულაშვილი, ხაზარაძე, ძალიან უხაროდათ, როცა იმას უზამდეთ, რა ქვია, ჩაობარებდით კარგად ლექციას და ასე შემდეგ. ანუ იმის თქვა მინდა, რომ აი ძალიან კეთილმოსურნე და ესეთი პროფესორები ყავდა და დოცენტები, რომლებიც ძალიან უნდოდა ძალიან სული და გულით, რომ აი კარგი ნიშანი მიგვიღო, კარგად გვესწავლა, ეს იყო ჩვენს ფაკულტეტზე ფიზიკურზე იყო, ასეთივე სიტუაცია იყო აი ტექნიკურ საგნებში. ხოლო იურიდიულზე და იქეთ ახლა მე კარგად ძალიან ცოტა მყავდა ესეთი ნაცნობები, მაგრამ იქ ცოტა სხვა ხმები დადიოდა. მე რატომ მიდიოდა ხალხი რუსეთში სასწავლად? იმიტომ რომ იქ სხვანაირი სტავასაც თქვა სტავკები იყო, ანუ უფრო იაფი იყო, თქვა ჩარიცხვა, ქთამები ნაკლები უნდოდა, რომ თან ეს ქთამები როგორი სტრუქტურა იყო, რომ აი რაღაცა თქვა რუსულ ენაში უჭერდა ადამიანს და თქვა სხვა საგანი იცოდა, მომზადებული იყო, იქ უნდა მოენახა კომისიის წევრი იმ საგნის და მას უნდა გასულიყო და მის დახმარებით უკვე ჩააბარებდა. ასეთი სისტემა არსებობდა საქართველოშიც დაახლოებით ეგრე. მეორე მომენტია კიდე, აი თქო მე რუსეთში როცა ვსწავლობდი მოსკოვში, საკმაოდ ელიტური უნივერსიტეტი იყო ახლა მოსკოვში და ახლა ჩემი კურსელები ქართველებიც ბევრი იყო, მან გადასვლის სისტემაც არსებობდა, ანუ თქო საქართველოდან შეიძლებოდა ყველა ფაკულტეტს თქო მოსკოვის უნივერსიტეტში ჰქონდა ერთი გამოყოფილი ადგილი, ყველას თუ არა ბევრს და
ანუ თბილისში ჩააბარებდი გამოსტას, იქ მოსკოვში გადახვიდოდი. იქ იყო ახლა რა თქმა უნდა რაღაც ნაცნობობაც ალბათ იყო იქ თქვა თავის შვილს გააგზავნიდა ზოგი და რაღაც ეგეთ რამე იყო, მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანსაც ახლა ჩემი მშობლები უბრალო ინჟინერები იყვნენ, ჩააბარებდი ამ გამოსტას, გადახვიდოდი და ანუ ამისი შანსი იყო. მე თვითონ უნივერსიტეტში ჩვენი ქართული სტუდენტობა ქართულობა ძალიან კარგად სწავლობდა რა თქმა უნდა. ბევრის მშობლები აკადემიკოსები და პროფესორები იყვნენ რა თქმა უნდა და ამ ფონზე რა ვიცი მე ვერ გძნობდი ისეთ რაღაცას რო თქვათ ახლა ძალიან რაღაც შენ დაბალი ფენის და მე ისა ვარ აქვე აკადემიკოსის შვილი და აგეთი რაღაც არისო, ანუ ძალიან კარგი ურთიერთობები ჰქონდა ყველას და პატივისცემაც იყო და ყველაფერი. ყოველ შემთხვევაში აი დღევანდელ დაშედარებით მე მგონია რომ იქ უფრო ესეთი ის იყო რა, საკმაოდ ნუ თბილი ურთიერთობები და ეს ქედმაღლობა და ის ყოველ შემთხვევაში მე არ მეგზურია საერთოდ. ხო, ეს იყო ერთ-ერთი სიძლიერე ალბათ მაშინდელი იმისა, სოციალური ლიფტსრო ვამბობ. ანუ შენ თქვათ ჩამოხვიდოდი თქვათ რაღაც რაიონიდან და გინდაც თბილისში თქვათ უბრალო მშობლები ყავდა და შეიძლებოდა მიღწევა იქ გარკვეული რაღაცების სპორტშიც, მეცნიერებაში, ახლა ზოგი ეტყვის ახალ შეიძლება, ახალ შეიძლება რა თქმა უნდა. მაგრამ თვითონ ამერიკაშიც ახლა რასაც მე ვისმენ და რასაც მე ვხედავ, თუ მშობლების სერიოზული დახმარება არ გაგდა, რაღაცა გარკვეული მატერიალური დახმარება და კარგ ერიაში თუ არ ახარ, თუ არ ცხოვრობ და კარგ სკოლაში არ მიდიხარ, საკმაოდ ძნელია. ანუ ამ ზოგიერთი ამბობს კიდეც, რომ ზიპკოჩი თუ არ დაიბადეო კარგ ადგილას, კარგ რაიონშიო, უკვე ზევით ვიღარ წახვალ. ანუ ამ ხრივ რა ვიცი, სისტემები ალბათ რაღაც გავსებებიც არსებობს.